მოგესალმებით მეგობრებო, განვაგრძობთ C# შესწავლას და ასე ვთქვათ, ვაგრძელებთ იგივე თემებს დაახლოებით, რაზეც გქონდა საუბარი წინა ორ ლექციაში, ესენი არის parse და convert, ხო? ანუ მონაცემთა ტიპების გადაყვანა ერთმანეთში. და მათი ასე ვთქვათ, ტიპების მნიშვნელობის შეცვლა. აი, მოდი ნახოთ მაგალითი გავიხსენოთ, ანუ წინის წინა ლექციაზე ჩვენ შევეხეთ converts, წინა ლექციაზე შევეხეთ parse. ნუ მივხვდით რა არის განსხვავება ამათ შორის, ანუ convert-ი არის მრავალ ტიპებთან მომუშავე ინსტრუმენტი, ასე ვთქვათ, parse კი კონკრეტულად ვიწრო გზით მიდის და კონკრეტულად string-თან ურთიერთობისათვის გამოიყენება. მოდი კიდე ერთხელ ნახოთ მაგალითი და ნახოთ რა იქნება. დავარკვიოთ შევქნა string-ი, რომელიც უდრის რაღაცა 5-ს. და მოდი გავპარსოთ ეს string-ი და შევინახოთ სადმე parse tester და int parse tester. ეს გავუშვათ, ნახოთ რომ 5-იანი გაპარსა. იგივე ნახოთ convert-ზეც. convert ეს გავუშვათ, ნახოთ რომ კარგად მუშაობს. კარგი, მაგრამ ხო შეიძლება მოხდეს ისეთი შემთხვევები, როდესაც ასე ვთქვათ, ჩვენ ამ შემთხვევაში კი წერთ მონაცემებს ხელით და ანუ ზუსტად ვიცით რომ მინდა რომ int-ზე გავუპარსო მაგალითად და შესაბამისად აქ უნდა მივუთითო 5-იანი, ხო, ანუ მთელი რიცხვი. მაგრამ შეიძლება მოხდეს ისეთი შემთხვევა, როცა აი აქედან წამოღებული მონაცემები, ასე ვთქვათ, ჩემი შევსებული არ იქნება და სავარაუდოდ მე ეს მონაცემები საიდანღაც დამჭირდება რომ ეს მონაცემები საიდანღაც წამოვიღო, ან მონაცემთა ბაზიდან, ან სადმე სხვაგან, ან სხვა ადგილიდან, ან საერთოდ შეიძლება მომხმარებელს მოთხოვა მონაცემების შემოყვანა, რომლის გაპარსვას დამჭირდება და შესაბამისად მე არ მაქვს იმის გარანტია, რომ მომხმარებელი ამ მონაცემებს კონსოლში შემოიყვანს, ასე ვთქვათ, ისე როგორც საჭიროა და შეიძლება საერთოდ აი ესეთი რაღაცა გააკეთოს, ხო? ან მოვუშვათ დაწევს 5-იანი და აი ესეთი გაუგებარი ტექსტი მიუწეროს გვერდზე. ანუ რა იქნება თქვენი აზრით ესეთ შემთხვევაში? ანუ ის ცხადია მე მგონი, რომ ეხა აი ამ ტიპის მონაცემს მთელ რიცხვებში მე ვერ გადავიყვან, იმიტომ რომ აი ესეთი რიცხვი ბუნებრივია, ბუნებაში არ არსებობს, ხო? მოდი გავუშვათ და ვნახოთ რა მოხდება. ну, მოსალოდნელი იყო რაღაც მსგავსი მოხდებოდა, ეს არის error-ი და ასე ვთქვათ, აი ამ ტიპის errors ვეძახით exception-ებს. exception-ი ქართულად ნიშნავს გამონაკლისს და შეიძლება ჩათვალოთ, რომ გამონაკლისი ქვია, იმიტომ რომ გამონაკლისი რაღაც მოხდა მდგომარეობა იქიდან გამომდინარე, ანუ ჩვენ პროგრამაში აი ესეთი სცენარით ჩვენი პროგრამის განვითარება არ იყო გათვალისწინებული, შესაბამისად მოხდა გამონაკლისი. ზოგადად ჩვენ გქონდა საუბარი წინა ლექციებში warning-ზე გქონდა საუბარი error-ზეც და ანუ დღეს საუბარი გვექნება exceptions-ზე. exception-იც არის საკმაოდ გავრცელებული, ასე ვთქვათ, error-ისნაირი სახეობა. უბრალოდ განსხვავება ის არის, რომ ის error-ები, რომლებსაც ადრე გვიგდებდა ჩვენ და რასაც errors ვეძახით, თუ ის error-ი ამოვარდება, პროგრამა საერთოდ არ გაეშვება, ხოლო თუ ამოვარდება exception-ი, პროგრამა გაეშვება კონკრეტულად იმ წერტილამდე, სადაც სანამ exception-ი მოხდება. ხოლო როდესაც მოხდება exception-ი, ასე ვთქვათ, მოხდება მისი ხმამაღლა გასროლა, ანუ ამას ვეძახით გასროლას, ანუ exception-ის გავარდნას. და ჩვენი პროგრამა გაითიშება ძალიან ხმამაღლა, აი დავუკვირდით, ხო? ანუ როდესაც, ანუ აი ეს წერტილი შესრულდა, ზედა ნაწილი, მაგრამ როდესაც მოვახლოვდა იქ, სადაც ასე ვთქვათ, ჩვენი პროგრამის განვითარების სცენარი არის არასწორი, იქ მოხდა exception-ის გავარდნა. ანუ არის საშუალებები, რომ ვებრძოლოთ, რა თქმა უნდა, ამ exceptions და ეხლა განვიხილოთ რამდენიმე მათგანი. ანუ ამ შემთხვევაში თუ გავუშვებთ, აი დავუკვირდით parse-ის შემთხვევაში, ანუ მე-18 ხაზზე ხდება exception-ი. ეხლა მე რო ეს
წავშალო საერთოდ, ხო? კონვერტის შემთხვევაში იგივე მოხდება. ანუ კონვერტის შემთხვევაშიც გავარდება exception-ი. Exception-ებს ახლა თავის სახელები აქვს. System format exception-ი არსებობს და სხვადასხვა სახის exception-ები არსებობს. და ზოგადად exception handling-ი ეს ცალკე თემაა, მე თუ მკითხავთ პროგრამირების, რომელიც ცალკე შეისწავლება და ჩვენ აქამდე მივალთ. ამ შემთხვევაში ჩვენ არ გვაინტერესებს exception-ის დეტალებში ჩასვლას, მისი სახეობები და ასე შემდეგ. ჩვენც უფრო საინტერესო არის, ასე ვთქვათ, ის მეთოდი, მარტივად როგორ მოვაგვაროთ ის. ну ხედავთ რომ ხდება ესეთი რაღაცა იმისთვის რომ ასე ვთქვათ ეს არ მოხდეს და ჩვენი პროგრამა შვიდად ჩაიაროს ჩვენ ვაკეთებთ ესეთ რაღაცას წერთ ესეთ კონსტრუქციას try და დავაწვევით თავს ну გაიხსნა ჩვენი შეიქმნა ჩვენი try catch კონსტრუქცია და მოდი ვნახოთ რა ტიპი არის ის და როგორ დაგვეხმარება ის რომ ჩვენი exception დავიჭიროთ try block-ში ჩავწეროთ ის რასაც წერდით გარეთ ასე ვთქვათ ანუ დაპარსვის მეთოდი აგრეთვე try catch შეგვიძლია ასე ვთქვათ გავატანოთ გარკვეული სახის მესიჯი შეგვიძლია გავაკეთოთ ისე რომ სადმე ინფორმაცია დავლოგოთ ანუ რამდენჯერ მოხდა წარმატებით მონაცემის დაპარსვა ან რაიმე სხვა მონაცემის შესრულება შეგვიძლია ეს ასე ვთქვათ აი ამ ტიპის მონაცემებზე ვემუშაოთ და ამოდი ამ შემთხვევაში რადგან კონსოლის გარემოში ვმუშაობთ გამოვატანოთ მესიჯი იმ შემთხვევაში თუ მოხდება მონაცემის წარმატებით დაპარსვა დაბეჭდოს რომ წარმატებით არის ასე ვთქვათ დაპარსული მონაცემი იმ შემთხვევაში თუ ვერ მოხდება დაბეჭდოს რომ მონაცემის დაპარსვა ვერ მოხდა აი აქ უბრალოდ ძალიან მარტივად ვატანთ და ვეუბნებით რომ წარმატებული დაპარსვა მონაცემების ხო ხოლო catch block-ში დავუწერთ ბარს მოდი გავუშვათ და ვნახოთ რა მოხდება მანდა მოდი გავუშვათ დავსვათ დებაგერი და ვნახოთ როგორ მუშაობს მეტი თვალსაჩინოებისთვის ну წესით ახლა ამან მიუხედავად იმისა რომ try catch-ი დავსვი მონაცემი არ უნდა დაპარსოს იმიტომ რომ try catch-ის დასმა ასე ვთქვათ ზოგადად იმას არ ცვლის მდგომარეობას რომ ეს მაინც არასწორი მონაცემი არის ახლა მე აქ try catch-ი დავსვი თუ არ დავსვი ამას მნიშვნელობა არ აქვს ანუ ეს გაიაზრეთ რომ რადგან try catch-ს ვსვავ ეს არ ნიშნავს იმას რომ მე აქ შემიძლია არასწორი მონაცემი გავატანო არა ანუ ერორი მოხდება მაგრამ თუ try catch-ის ერორი ჩაივლის ჩუმად და მოხდება ჩუმად და არა ხმამაღლა ანუ აი ეს უნდა გაიაზროთ ეს არის განსხვავება ასე ვთქვათ თორემ მონაცემი თუ არასწორი არის ის არასწორი იქნება ნებისმიერ შემთხვევაში და ახლა აი ამას მე try catch-ის დახმარებით კი არა ვერაფრის დახმარებით ვერ გადავაკეთებ თელ რიცხვად აქედან გამომდინარე ხდება ესეთი რამე try ნუ ინგლისურად ხდებით ალბათ ნიშნავს ეცადე დაიჭირო exception-ი ანუ აი ესე წაიკითხეთ ეცადე რომ დაიჭირო exception-ი თუ ანუ როცა მოდი გავუშვათ და ვნახოთ როგორ რა თანმიმდევრობით სრულდება try catch კონსტრუქციაში პროგრამა. ანუ აი ხედავთ ჩვენი დებაგერი დგას აქ, ხო? შემოდის try block-ში, ანუ რაღაცა str მონაცემი დაიმახსოვრა რო არის ეს, შემოდის try block-ში და მოდი გადავიდეთ შემდეგ ნაბიჯზე და ცდილობს რომ დაპარსოს, ანუ try catch, ანუ ცდილობს დაპარსოს. თუ დაპარსავს და ასე ვთქვათ, წარმატებით დაპარსავს, უნდა დაწეროს წესით successful parse. თუ არა, მაშინ უნდა დაწეროს unsuccessful parse. უნდა გადავიდეთ ვნახოთ რა სიტყვას. ну აი ეს არ დაწერა, გადაახტა ხო აი ამას 22 ხაზს დავინახეთ და შედის catch-ში უკვე. ეს ნიშნავს, რომ ასე ვთქვათ, არასწორად დაიპარსა მონაცემი და ჩვენს კონსოლში გამოიტანს წარწერას unsuccessful parse.
ну იმიტომ რომ ცხადია, ხო, მონაცემი არის არასწორი. მოდი გადავცეთ სწორი მონაცემი და ნახოთ რა შეცავს. გავუშვით იგივე თანმიმდევრობით გავუშვით და აკეთებს იგივეს, მაგრამ უკვე შემოვიდა აი აქ, ხედავთ 22 ხაზზე და უნდა გამოვიტანოს კონსოლში successful parse. დაასრულა მუშაობა ისე რომ catch-ში არ შევიდა და აი ამ try scope-ში შიგნით არსებული მონაცემები ასე ვთქვათ გამოიტანა. successful parse კი ბატონო. ანალოგიური მდგომარეობა შეიძლება შევექმნას, როცა მაგალითად მონაცემს გადავცემთ არასწორად. ანუ მაგალითად მე ვცდილობ დავპარსო მონაცემი მთელი რიცხვებისთვის, ანუ ინტებისთვის და აქ მე მივიღებ რაღაცა 10 წილად რიცხვს მაგალითად. ესეც არ უნდა დაპარსოს, აბა ვნახოთ. შედის try block-ში, ისევ ჩამოდის catch-ში, ესე იგი ვერ დაპარსა, იმიტომ რომ არასწორია, ხო, მე ვიღებ მონაცემიდან მომაქ 10 წილადი რიცხვი და ვცდილობ რომ დავპარსო იგი მთელი რიცხვებისთვის, შესაბამისად ეს პროგრამა არ იმუშავებს და არ გამოგვადგება. ნუ მივხვდით ხო განსხვავება რა არის, რაში გვეხმარება try catch-ი და რისთვის გამოიყენება იგი. ანუ ეს რო დაგვეწერა ჩვენ try catch-ის გარეშე და ეს კონსტრუქცია რომ მთლიანად მოვუშალოთ, მოხდება ესეთი რაღაცა, რომ გავუშვათ აი ეს რო არ მოხდეს, ამაში გვეხმარება try catch-ი. რამდენად სწორი არის try catch-ის გამოყენება და რამდენად ის არის. სანამ გამოვიყენებთ, ანუ უნდა გავიაზროთ, რომ ეს ერორი რო ვარდება, ეს ახმამაღლა მეორე მხრივ შეიძლება არც ისე ცუდია, იმიტომ რომ ცხადად გვიჩვენებს სადა გვაქვს შეცდომა და ანუ არ შეგვიძლია მარტივად მივაგნოთ იმ შეცდომას და გამოვასწოროთ. მაგრამ try catch-ის გამოყენებით, ანუ ჩაივლის ეს პროგრამა ისე ჩუმად, რომ ზუსტად არც გვეტყვის სად არის ერორი, ხო? ამიტომ try catch-ის გამოყენება საფრთხილო არის, სამომავლოდ გაივალისწინეთ და ანუ ხო რაღაც უფრო შეიძლება უკეთესიც იყოს, რომ exception-ი მოხდეს, მაგრამ ნუ როგორც წესი ამას ანუ არის სიტუაციები, ზოგადად პროგრამირებაში ყველაფერი კეთდება სიტუაციიდან გამომდინარე და საჭიროებიდან გამომდინარე რა. ანუ არის სიტუაციები, როცა უმჯობესია ერთი გზა ავირჩიოთ, არის სიტუაცია, როცა უმჯობესია მეორე გზა ავირჩიოთ. ანუ არის მდგომარეობა, როცა ჩუმად ჩაიაროს ჯობია ჩვენ პროგრამამ და ასე ვთქვათ, ზედმეტი არ იყვიროს. როგორც ამ შემთხვევაში, მეორე ვარიანტი არის, რომ პირიქით ესეთი ხმამაღალი ერორი, ასე ვთქვათ, გვითხრას. ნუ exception-ი გავიგეთ რა არის. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მომენტი try catch-ის დროს, რომელზეც ანუ შეგნებულად არ გავამახვილე ყურადღება წეღან, იმიტომ რომ გადაწყვეტილი მაქვს, რომ ამ თემას კიდევ ერთხელ მოვუბრუნდე მე, როცა ასე ვთქვათ, ცოტა წინ წავიწევთ, როცა ჩვენ შევქმნით try block-ი, აქ გამოჩნდა ესეთი throw, რომელიც ნიშნავს გასროლას. ხო, ამან არ შეგაშინოთ, მე ეს უბრალოდ წავშალე და საჩემო დავწერე. ეს throw გამოიყენება იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, ჩვენ უთხრათ ჩვენს პროგრამას, რომ აი ამ მომენტში გაისროლე რაღაც კონკრეტული exception-ი, ხო, როგორც გითხარით, არსებობს exception-ების ასე ვთქვათ, ბევრი სახე და ამ throw-ს საშუალებით ჩვენ ვეუბნებით, რომ აი ეს რაც ხდება თვითონ რაც გაჩვენეთ, რომ ვარდება ეს exception-ი ხმამაღლა. ესე იგი, სადღაც გაწერილი არის throw და ამ throw-ს დახმარებით ხდება ეს, რომ ეს ჩემი პროგრამა ხმამაღლა ეს ეკრანი რო ვარდება და რო იძახის, რომ გამონაკლისი ხდებაო. ანუ მომავალში ჩვენ ცალკე მივუძღოთ ლექციას ცოტა მოგვიანებით, რომ ანუ ჩვენ exception-ებსაც დავწერთ. ანუ გაჩვენებთ, როგორ შეგვიძლია დავწერთ კონკრეტული exception-ები, რომლებიც აი რაღაცა კონკრეტულ ბიზნეს მოდელს ერგება რა, როცა რაღაც პროექტების კეთებას დავიწყოთ უკვე, ეგ სამომავლოდ იქნება ჯერ წინ გვაქვს ბევრი გასავლელი. ანუ კონკრეტულად თუ ასე ვთქვათ, ბიზნეს მოდელს რო ავაწყობთ, კონკრეტული ხასიათის exception-ები ამოვარდება, რომელსაც კონკრეტული სახელი ერქმევა. აქედან გამომდინარე, ეს throw არ დაგაბნიოთ, უბრალოდ აშალით არაფერი არ მოვა პროგრამას ამ შემთხვევაში, იმით რომ ეს throw ადგილზე არ იქნება. სულ ეს იყო exception-ებზე, რაც მინდოდა ამ ეტაპზე მეთქვა. ну რატომ გავამახვილე ყურადღება exception-ზე? იმიტომ რომ ყველაფრის შემდეგ, ანუ
გარდა ყველაფრისა უпростоრეთ რაც აქამდე ნახეთ ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ მეთოდი try parse რაში მდგომარეობს ახლა try parse-ის ასე ვთქვათ არსი და აზრი ანუ ეს არის იგივე parse წარმოიდგინეთ იგივე parse მეთოდი რომელიც დამახასიათებელია ყველა მონაცემთა ტიპისთვის პრიმიტიულ მონაცემთა ტიპისთვის მაგრამ განსხვავება ის არის რომ try parse არ ისვრის exceptions ანუ მიუხედავად იმისა გადავცემ თუ არა მას სწორ ინფორმაციას try parse exceptions არ ისვრის აგრეთვე ცოტა განსხვავებულად მუშაობს parse-ისგან განსხვავებით და მოდი ახლა ვნახოთ მაგალითი და ვნახოთ როგორ მუშაობს try parse int ტიპის მაგალითზე განვიხილოთ მაგრამ რა თქმა უნდა ყველა ტიპს ყველა სხვა მონაცემთა ტიპებს აქვთ try parse მეთოდი try parse მეთოდი იღებს მინიმუმ 2 პარამეტრს პირველი პარამეტრი ეს არის ანუ თვითონ ის string-ი ასე ვთქვათ რომლის გაპარსვაც გვინდა ხოლო მეორე მონაცემი არის ის ცვლადი სადაც ვინახავთ ჩვენს მიერ გაპარსულ მონაცემს ამ შემთხვევაში ეს არის მონაცემი a ცვლადი რომელიც ეხლა ხან შევქმნით გადავეცეთ a მეთოდი ასე ვთქვათ a ცვლადი მეორე პარამეტრად ჩვენს try parse მეთოდს მაგრამ წინ ვუწერთ out მოდიფიკატორს რა არის ახლა out-ი ამაზე დეტალურად არ ვისაუბრებ ამაზე მოგვიანებით გვექნება ლაპარაკი მაგრამ ამ მომენტისთვის გაითვალისწინეთ რომ out-ი არის ასე ვთქვათ გარანტია ამ შემთხვევაში ჩვენ out-ის მნიშვნელობა უნდა გავიგოთ ასე რომ out-ი არის გარანტია try parse მეთოდისთვის რომ იგი არ იქნება ასე ვთქვათ ცარიელი ანუ ის ყველა ვარიანტში out მეთოდი out-ი არის პასუხისმგებელი იმაზე რომ try parse არ იყოს ასე ვთქვათ ცარიელი ყველა ვარიანტში რაღაცა ინფორმაციას რაღაცა სახის ინფორმაცია უნდა ინახებოდეს მის შიგნით მიუხედავად იმისა სწორად გადავცემ თუ არა მას დასაპარს მნიშვნელობას მოდი გავუშვათ და ვნახოთ ანუ ასე ვთქვათ რა შედეგს მივიღებთ გავუშვით ხედავთ და ჩვენი a ცვლადი ისევე იღებს ანუ ჩვენი a ცვლადის მნიშვნელობა არის ერთიანი ხო ისევე როგორც ეს იყო ჩვენი დასაპარსი მნიშვნელობის მნიშვნელობა ასე ვთქვათ ანუ ჩვენ string-ს გადავცემდით ერთიანს და შესაბამისად ჩვენმა a-მაც მიიღო ერთიანი მოდი ნუ ესეც უნდა მოხდარიყო ამაში ალბათ გასაკვირი არაფერი არ არის და თქვენ ხვდებით მოდი ახლა არასწორი მონაცემი გადავცეთ და ვნახოთ რა სიზავს აი გადავეცეთ არასწორი მონაცემი და გავუშვით და ვხედავთ რომ a ცვლადი სადაც ვინახავთ ასე ვთქვათ ჩვენს მონაცემს მისი მნიშვნელობა ინიციალიზებული არის 0-ით ანუ მაგრამ exception-ი არ ხდება ჩვენ რო გამოგვეყენებინა parse და არა try parse მოხდებოდა exception-ი ანუ try parse ეუბნები შენ რომ ეცადე რომ გაპარსო მონაცემი ნუ ჩავთვალოთ რომ ამან ეცა და ვერ შეძლო exception-ი არის სროლა დააბრუნა ნულიანი შედეგად ანუ შეგიძლიათ წარმოიდგინოთ რომ ანუ ასე ვთქვათ try parse არის იგივე parse რომელსაც ასე ვთქვათ შიგნით ჩაშენებული აქვს try catch კონსტრუქცია აი რაღაცა ესეთი ვარიანტია თუ ეს გაგიადვილებთ ასე ვთქვათ წარმოადგენას იმიტომ განახეთ try catch-ის კონსტრუქცია როგორ მუშაობს რომ უფრო ასე ვთქვათ გაგადვილებოდათ წარმოდგენა ეხლა მეორე საკითხია ანუ მეორე საკითხია კიდევ რატომ ნულიანი ხო ანუ რატომ ნულიანი ანუ როგორც მოგახსენეთ out მოდიფიკატორი რომელსაც გადავცემთ ჩვენს მეორე პარამეტრს წინ არის გარანტი იმისა რომ ასე ვთქვათ ჩვენს პროგრამაში რაღაცა მაინც უნდა იყოს ინიციალიზებული მიუხედავად იმისა მონაცემი გადაცემულია სწორად თუ არასწორად ამ შემთხვევაში აღებულია ნულიანი და ანუ კიდე ერთი საკითხია მთავარი რაც არის რაზედაც პრინციპში try catch-ზე საუბრისას ვისაუბრეთ რამდენად მიზანშეწონილი არის ესეთი
მონაცემის დამუშავება, იმიტომ რომ ანუ შედეგად ფაქტიურად ვიღებ, ანუ მინდა რომ მივიღო სხვა ციფრი და შედეგად ვიღებ ნულიანს, ანუ სხვა ციფრს, ხო? აქედან გამომდინარე შეიძლება მე ჩავთვალო, რომ ანუ ეს ნულიანი სულაც არ ნიშნავს იმას, რომ რაღაცა კარგად ვერ მიდის, არ ხდება ექსეფშენი, ანუ ვერ ვიგებ, რომ ექსეფშენი არის და ანუ ნულიანი ჩვეულებრივი ციფრია, ხო, რომელსაც შემიძლია მომავალში ვემუშაო და ასე ვთქვათ, მასზე რაღაცა ოპერაციების ჩატარება მოვინდომო. აქედან გამომდინარე, რაც ვახსენეთ try-catch-ზე საუბრისას, რომ ანუ ამ კონსტრუქციის გამოყენება, try-catch-ის გამოყენება, იგივე try-parse-ის გამოყენება, ანუ საყურადღებო არის ორმაგად. განსაკუთრებით try-parse-ის გამოყენება, იმიტომ რომ ნუ აი ხედავთ ხო, მაგალითის სახით, ანუ აშკარად არასწორი მონაცემი მომაქვს და შედეგად ვიღებ ნულიანს. წინასწარ ახლა მე ვერ მეცდოდნებოდა ეს ნულიანი, ახლა შეცდომის შედეგად გამოწვეული ნულიანი არის თუ ასე ვთქვათ, საიდანღაც წამოღებული მონაცემი ნულიანი, ხო? ანუ შეიძლება მონაცემი მომქონდეს, რომელიც ნულისტორი იქნება. აქედან გამომდინარე, ამას გულისხმობდი, როცა ვამბობდი, რომ try-catch-ის კონსტრუქციის გამოყენება საყურადღებო არის და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ანუ დამოკიდებული არის არა რაღაცა ერთ შემთხვევაზე, რომ ყოველთვის ეს უნდა გამოვიყენოთ, საჭიროებიდან გამომდინარე, როგორც დაგვჭირდება, ისე უნდა ვიმუშაოთ ამ try-catch კონსტრუქციასთან. აგრეთვე დასაწყისში აღნიშნე, რომ try-parse მუშაობს ცოტა განსხვავებულად. კიდევ მთავარი, ასე ვთქვათ, რაც არის, ასე ვთქვათ, ამის განსხვავების განმასხვავებელი ნიშანი parse-ისგან, ხო? თუ მივიტანთ ჩვენს try-parse-თან და დავდგებით და შევხედავთ პარამეტრს, რომელსაც იგი აბრუნებს, ეს არის ბული. გარდა იმისა, რომ ის აბრუნებს იმ რიცხვს, რომელიც ასე ვთქვათ, დასაბრუნებელ რიცხვს, რომელიც დაპარსა, ხო? დასაბრუნებელ მნიშვნელობას უпростоრეთ, რომელიც დაპარსა და შევინახეთ, ხო, მეორე პარამეტრის გადაცემის შემდეგ ერთ ცვლადში, გარდა იმისა, იგი აბრუნებს ბულს, ანუ გამოდის, რომ რაღაცა ორ მნიშვნელობასაც აბრუნებს, ხო? ეს ჩვენი try-parse, ამ მხრივ იგი არის საკმაოდ ისეთი მძლავრი და ასე ვთქვათ, ესეთი მეთოდი. აბრუნებს ბულს, ან truth აბრუნებს, ან false. იმ შემთხვევაში თუ მოხდება, თუ შეეცდება დაპარსვას და წარმატებით დაპარსავს ჩვენს ასე ვთქვათ, გადაცემულ მონაცემს, დაბრუნდება true, ანუ სწორე. იმ შემთხვევაში თუ ვერ შეძლებს მის დაპარსვას, დაბრუნდება false, ანუ მცდარობა. სულ ეს იყო, რაც მინდოდა მეთქვა დღეს try-parse-ის შესახებ. განვიხილეთ ასევე exception-ები რა არის, try-catch კონსტრუქცია განვიხილეთ და ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანი ნაბიჯით დავიძიეთ წინ. დიდი მადლობა.